Arasamtarobo organizatsiebi akhamtarobas saidumlo samsakhurobis sakmianobis zedamkhvedelobis uzrunvelqopas tkhoven. Angarishebshi gansakutrebit khasgasmulia rom aghmasulebeli khelisulebis shesabamisi organoebi romlebits metalqureobis teknologiebs iqeneben an kerdzo kommunikatsiis monatsemebze aqt tsdoma mkholot kanonis shesabamisad unda mokmedebden. Arasamtarobobi parlamentisagan kanonis gadakhedvas da evropul kanomdeblobas tan tavsebadobashi moqvanas moitkhoven. Arasamtarobobi ახალი მთავრობისგან ტელეკომუნიკაციებისა და ინტერნეტის გამოყენებისას მოქალაქეთა პირადი ინფორმაციის დაცვას ითხოვენ. ანგარიში, რომელიც ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამოაქვეყნა, თქმია, რომ ხელისუფლების მხრიდან სპეციალურ სამსახურებს სასამართლოს თანხმობის გარეშე მომხმარებლის მონაცემებსა და კომუნიკაციის შინაარსზე მუდმივად ჰქონდათ ცნობა. ჩვენი კანონმდებლობა ცოტა დასახვეწი არის ამ მიმართულებით, თუმცა როგორც თქვი, გარდა იმისთვის რომ კანონი შესაბამისად ახსულდეს, არის მნიშვნელოვანი რომ ქონდეს ჩვენ ასევე პოლიტიკური ნება, რომ არსებობდეს პოლიტიკური ნება. პარლამენტში მიიჩნევენ რომ ქვეყანაში კანონის უზენაესობა უნდა აღდგეს. უმრავლესობის ლიდერი აცხადებს რომ მოქალაქეთა პირად ტელეკომუნიკაციებში არასანქცირებული შეჭრა სისხლის სამართლის პასუხისგებლობას ითვალისწინებს. ამასთან არ გამორიცხავს გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებასაც. ჩვენ გავხდით მოწმეები იმისა, როგორ ხდებოდა სწორედ კომპიუტერულ სისტემაში შეღწევის მეშვეობით ადამიანების პირადი ცხოვრების დარღვევა, რაც რა თქმა უნდა დანაშაულია და დაუშვებელია. არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ საკანონმდებლო ბაზა დასახვეწია და ყველაზე მნიშვნელოვნად მთავრობის ნების სიმტკიცეს მიიჩნევენ. ფიქრობ, რომ ხელისუფლებამ უნდა დაიწყოს რეალური ქმედის ნაბიჯებით ამ საკითხების რეგულირება, იქნება ეს მობილურ ტელეფონებზე მოსმენის საკითხი, თუ იქნება ეს ელექტრონული ხერხით, ან გულისხმობ კომპიუტერული ვირუსების გავრცელებით, გარკვეულწილად ზედამხედველობა ამ საქმეზე არის აუცილებელი. კიდევ ერთ გამოწვევაზე საუბრობს პარლამენტის თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარე. ირაკლი სესიაშვილი აცხადებს, რომ კიბერუსაფრთხოება მნიშვნელოვანი გამოწვევაა თანამედროვე მსოფლიოში. ეს თემაც ერთგვარად ახალია ჩვენი რეალობისთვის, ამიტომ ამაზე სავარაუდოდ ერთობლივად იმუშავებენ როგორც აღმასრულებელი ხელისუფლება, ისე პარლამენტი და ფიქრობ, რომ შევეცდებით, რომ ამ მხრივ ყველა ნაბიჯი გადაიდგას, რათა უზრუნველყოფილი იქნას კიბერუსაფრთხოება. კონსტიტუციის მეოცე მუხლი იცავს პირადი ცხოვრების, საქმიანობის ადგილის, პირადი ჩანაწერების, მიმოწერის, სატელეფონო და სხვა ტექნიკური საშუალებებით განხორციელებული კომუნიკაციების უფლებებს. ამ ფუნდამენტური უფლებების შეზღუდვა სახელმწიფოს მხრიდან, მხოლოდ სასამართლოს ნებართვით, ან მის გარეშე კანონით გათვალისწინებული გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაშია შესაძლებელი.